Sportis turizmisa da ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდმა ეროვნული ლიგის ბოლო ტურის შეხვედრაზე მაყურებლებს შორის ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების მატჩზე დასასწრები ბილეთები გაათამაშა. ორმა ყველაზე იღბლიანმა კომაგმა ლაშა გიორგი მეგრელიშვილმა და ზვიად კაკა შვილმა ჯამში 4 ბილეთი მოიგეს. ბილეთების გარდა გათამაშდა კიდევ რამდენიმე ჯილდო მათ შორის ეროვნული ნაკრების მაისურები. ფონდი ასევე ქართულ მედიას პარტნიორობას გაუწევს და ევრო 2024-ის გაშუქებაში დაეხმარება. ისრო ეროვნული ჩემპიონატის ერთგულ შემოთავაზებას მიეცემა საშუალება ევროპის ჩემპიონატზე დაესწროს და იმ ისტორიული მატჩების თანამონაწილე გახდეს, გულშემატკივარი გახდეს, მე ფიფას არის ძალიან დიდი საჩუქარი და შემდგომში ჩვენ ვაპირებთ ფონდი და კლუბი და არა მარტო იბერიასთან, სხვა კლუბებთან ერთადაც ვაპირებთ და სპორტის სხვა სახეობაში წავახალისოთ გულშემატკივარი, არაერთი საჩუქარი გავუკეთოთ, თუნდაც მათი სიხარული პოზიტიური ემოცია ღირთ იმას, რომ შემდგომში არაერთ გულშემატკივარს მიეცეს საშუალება სხვადასხვა სპორტის სახეობაში ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატს დაესწროს და ძალზედ მნიშვნელოვანი ასევე საჩუქარი რაც ჩვენ გავუკეთოთ სპორტულ ჟურნალისტებს, იმიტომ რომ მათაც მიეცემათ საშუალება უშუალოდ იყვნენ მონაწილენი ამ პროცესებში.